Când ocupăm metrele artizanale, cei din Bosnia și Herțegovina radio tunabze FM 88. Ostașul mai este coaliția cartului tunabiz. Acția se vede rana bida generele vițuerte de bine. Acția și monatele obisurului așa vei gămut cu studente ma. Coaliția și ați de bărăm gonisie bătormet și ați din tramet să atam de gărzel de ba. Vagi sparki dinamo stadion da aula baritau suplabis moed niscem slalaba sami mimartule bidan da izgreba. 27 მაისს დაგეგმილი აქცია მოსახლეობას დღეს დროშებითა და საყვირებით კიდევ ერთხელ შეახსენეს. საინფორმაციო ხასიათის არის და რომ გამოაფხიზლოთ ხალხი და გავაგებინოთ რომ ქართული ოცნება იწყებს საარჩევნო კამპანიას. Კვირას დაგეგმილ აქციაზე მისვლის სურვილი დღეს უნივერსიტეტის ადმინისტრაციული შენობის წინ შეკრებილმა სტუდენტებმა გამოთქვეს. Ჩვენ მაინც მოვედით აქ და გავმართეთ ბრიფინგი და გვინდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ შევერთებთ 27 მაისის მშვიდობიან მანიფესტაციას და ქართული ოცნების ღონისძიებებს და ზოგადად ვიბრძოლებთ მანამდე სამ ქვეყანაში არ დასრულდება ეს უკანონო რეჟიმი. Ძალოვანი სტრუქტურებისა და სამხედრო მეთაურთა კავშირის წარმომადგენლები 27 მაისს ქართული ოცნების აქციას უერთდებიან. ყველა ეს ორგანიზაცია სწორედ ამ დღისთვის გაერთიანდა. Შრულებები გვინდა და უკეთესი გვინდა. გვინდა რომ ოცნება რეალობად გადაიქცეს. Გვინდა რომ ნორმალურ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვიცხოვროთ. Акციას უერთდებიან ვეტერანებიც, ისინი 27 მაისს დაგეგმილ ღონისძიებაში ჩართვისკენ ყველა მოქალაქეს მოუწოდებენ და აცხადებენ რომ ამ აქციით საქართველოსთვის ახალი ერა იწყება. Მე მოვდივარ აუცილებლად. Მიამაყება რომ ასეთივე გადაწყვეტილება მიიღეს აფხაზეთიდან დევნილებმა, ომის მონაწილეებმა. Ზვიად ძიძიგურმა კოალიცია ქართული ოცნების მსვლელობასთან დაკავშირებით ჟურნალისტებს ტექნიკური საკითხები გააცნო. Კოლონები, რომელიც მოემართება ვაკის პარკიდან და დიდუბის სტადიონიდან, ეს კოლონები შეერთდება ფილარმონიასთან და უკვე გაერთიანებული ერთიანი კოლონა თავისუფლების მოედანზე შემოვა საბოლოო ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად. 27 მაისის აქციით კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას იწყებს, თუმცა როგორც გაირკვა, მერიამ ოცნებას რუსთაველზე სცენის მოწყობაზე უარი უთხრა. მიზეზად მერია მოძრაობის შეფერხებას ასახელებს.